გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ტექნიკურ და შემოქმედებით გუნდთან ერთად გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით. ბუნებრივია, რომ დღევანდელი ჰეშთეგი სრულად დაეთმობა უკრაინაში რუსეთის მიერ დაწყებულ სასტიკი ომის მიმოხილვას. გარდა ამისა, ვისაუბრებთ საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღების დეტალებს. ვანო ჩხიკოძე, ექსპერტი ევროინტეგრაციის საკითხებში და გიორგი ბილანიშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი იქნებიან ჩვენი Skype სტუმრები გადაცემის მიმდინარეობისას. ასევე წარმოგიდგენთ შოთა ხუჭუას მიერ ჩაწერილ ვიდეოს იმის შესახებ, თუ რა პირობებში არიან მარიუპოლის მახლობლად ზაპოროჟიაში მყოფი ქართველები. ახლა კი დავიწყოთ ომის ქრონოლოგიის მცირე შეხსენებით. დავიწყოთ 7 დღის წინ 24 თებერვლის გამთენიისას რუსეთის მიერ უკრაინაში სპეციალური სამხედრო ოპერაციის სახელით დაწყებულ სასტიკ ომს უკრაინის ასობით მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. პუტინის გაცხადებული მიზნები უკრაინის ეროვნული იდენტობის წაშლას, მისი სუვერენიტეტის კიდევ უფრო შებღალვასა და ისტორიის ცვლილებას უკავშირდება. ექსპერტების შეფასებებით, პუტინის გათვლები ეფუძნებოდა პირველ რიგში უკრაინის, ხოლო შემდგომ დასავლეთის გაერთიანებებში ბზარების შეტანას. თუმცა ამის საპირისპიროდ ვხედავთ უპრეცედენტო მხარდაჭერის, დახმარებისა და თანადგომის მაგალითებს. რუსეთის გავლენიანი ჯგუფებისა და ბანკების წინააღმდეგ დაწესებულ ეგრეთ წოდებულ მაბლოკირებელ სანქციებს, უკრაინისთვის მიწოდებულ საბრძოლო იარაღს და სხვა. რუსულ ბაზარს ერთმანეთის მიყოლებით ტოვებს ყველა მსხვილი იმპორტიორი, დაწყებული ავტოინდუსტრიით, დამთავრებული კინოწარმოებით. რუსეთი სრულ იზოლაციაში ექცევა. ხარეების საკუთარი სამხედრო ზიანის შესახებ დაზუსტებულ ინფორმაციას არ ავრცელებენ. უკრაინის თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით რუსული მხარე კატასტროფულ დანაკარგს გაიცდის, როგორც საომარი ტექნიკის, ისე სამხედროების კუთხით. მათი ინფორმაციით, ამ ეტაპისთვის 9-10,000-მდე რუსი ჯარისკაცია დაღუპული, 38-მა სახელმწიფომ კი რუსეთის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მიმართა უკრაინაში არსებული სიტუაციისა და ადგილზე განხორციელებული შესაძლო ომის დანაშაულების გამოძიებისთვის. პუტინის ბრძანებით უკრაინაში მშვიდობიანი მოქალაქეებიც იღუპებიან, მათ შორის ბავშვები და მოხუცები, ხოლო რუსეთში ომის წინააღმდეგ გამოსულ ბავშვებსა და მოხუცებს დაკავების იზოლატორებში ათავსებენ. ომი ევროპისთვის, ომი საქართველოსთვის, ომი მსოფლიოსთვის, 100,000 წამყვანი ევროპული ქვეყნები. ომი უკრაინაშია, მე ჩემი საქმე მაქვს, პარლამენტს თავისი. საქართველო არავითარ შემთხვევაში არ უერთდება რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს. სწორედ ამ განცხადების და მისი თანმდევი პროცესების საფუძველზე საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ხალხი ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომის მოთხოვნისა და უკრაინელი ხალხისთვის მხარდაჭერის გამოცხადების ერგვლივ გაერთიანდა. პროტესტის პარალელურად გროვდება საკვები, ყოველდღიური ნივთები, მედიკამენტები და სხვა ჰუმანიტარული საშუალებები უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. გუშინ 2 მარტს ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძეს მიერ გამართულ ბრიფინგზე შევიტყვეთ, რომ საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად დაჩქარებული წესით მიმართავს. ამის საპირისპირო განცხადებებს კი გუშინ დილითაც კი ვისმენდი, თუმცა რიტორიკა შეიცვალა. რამდენიმე წუთში სწორედ ამ და სხვა საკითხებს განვიხილავთ, მანამ კი მარიუპოლის მეზობელ ქალაქ ზაპოროჟიეში უნდა გადავინაცვლოთ. სწორედ აქ ივანე შოთა ხუჭუა მცირეწლოვან შვილთან და მეუღლესთან ერთად იმყოფება. ერთ-ერთი სახლის სარდაფში ომის დაწყების დღიდან იმყოფებოდა. მან დილით გამოგზავნა ვიდეო, სადაც საკუთარი ყოველდღიურობისა და ქალაქიდან მშვიდობიანად გაღწევის სირთულეებზე საუბრობს. შეგახსენებთ, ზაპოროჟიასთან ახლოს ენერგოდარია ადგილი, სადაც ატომური ელექტროსადგურის კიდევ ერთი ცენტრპუნქტია განთავსებული. გამარჯობათ, მოგესალმებით უკრაინიდან, ქალაქ ზაპოროჟიედან. ერთი კვირა რაც ხორციელდება უკვე რუსული აგრესია უკრაინის მთელ ტერიტორიაზე. ვართ ძალიან ცუდ სიტუაციაში. დღეში რამოდენიმეჯერ ირთვება განგაში სიგნალის ხმა, სადაც მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ყოველ დღიურად ღამის საათებში გვიწევს ესე რომ ვთქვათ корпусის პადვალში ჩასვლა. არის გაუსაძლისი სიტუაცია, ვინაიდან არის სიცივე. ეხლა გაფუჭდა ძალიან, კიდე ამინდები, ეს 2 დღეა. გუშინ ღამით იყო თოვლი, ეხლა არის წვიმა და ტემპერატურა არის ძალიან დაბალი. მე მყავს ოჯახი, ცირეწლოვანი შვილი მე, რომლებიც ვართ საქართველოს მოქალაქეები. მეუღლე მყავს უკრაინის მოქალაქე, 4 წელია უკვე ცხოვრობთ უკრაინის ტერიტორიაზე. მოხდით ესეთ სიტუაციაში, ვერ მოახერხეთ გამოსვლა უკრაინის ტერიტორიიდან. საკვებს რაც შეეხება, რო დაიწყო ეს რუსული აგრესია, შეძლებისდაგვარად მოვიმარაგეთ ყველამ.
რამოდენიმე დღის საკვები, მაღაზიები იყო სრულიად გადავსებული ხალხით, ძალიან დიდი რიგები იყო. ეხლაც მუშაობს სახთან ერთ-ერთი დიდი მაღაზია, მაგრამ ფაქტობრივად უკვე აღარაფერი აღარ დარჩა შიგნით. დილით მოვახერხე და გავედი მაღაზიაში და ელემენტარული ბავშვის საკვები რაღაცები, რაც საჭირო იყო პატარა ბავშვისთვის, მოვახერხე და ვიყიდე. ვართ გაუსადვის მდგომარეობაში, რადგან ჯერჯერობით სახლში ეხლა გვიწევს რამოდენიმე ჯერ ამოსვლა სარდაფიდან, რომ ელემენტარულად რომ მოუწესრიგდეთ, მაგრამ არავინ არ იცის დღეს ღამით როგორი სიტუაცია იქნება და ხვალ დილით შეიძლება ჩავიდეთ და უკვე ძალიან ცუდი სიტუაცია იყოს და ვეღარ მოახერხოთ ზემოთ ამოსვლა. ჩვენს ქალაქში რუსის ჯარი არ არის ჯერჯერობით შემოსული, მაგრამ არის ზაპოროჟიესთან ახლოს პატარა რაიონი ენერგოდარი, სადაც არის ატომური ენერგოსადგური და ეხლა უახლოვდებიან ამ პატარა რაიონს, სადაც უნდათ რომ დაიკავონ ეს ელექტროსადგური. არ ვიცი, ვითხოვთ ელემენტარულ ყურადღებას, შეიძლება იყოს ეს საქართველოს ხელისუფლება, საერთაშორისო დახმარების ცენტრი, როგორიც არის წითელი ჯვარი, ან რამე, რომ გაკეთდეს კოლიდორი და გამოგვიყვანონ აქედან მინიმუმ, რომ ბავშვი და მეუღლე გაუშვა უკრაინის ტერიტორიიდან უსაფრთხო ადგილზე. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ თვითონ ვერ ვახერხებთ საზღვრებამდე მისვლას, რადგან თელიგზის მონაკვეთზე არის შეტაკებები, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის, რომ დაღუპულები არიან, რომლებიც გადაადგილდებოდნენ მშვიდობიანი მოსახლეობა საზღვრის მიმართულებით და უნდოდათ ქვეყნის დატოვება. ვითხოვთ დახმარებას, ვითხოვთ დახმარებას. არ ვიცი რამდენი ხანი გაუძლებთ. ტემპერატურის ცვლილებასთან დაკავშირებით ძალიან დაბალი არის ტემპერატურა, სარდაფში ძალიან ცივა, არიან მეძუძური ბავშვებით, აი გაუსაზრისი მდგომარეობა არის, ვერ აღწერ ამას ენით. მადლობა ღმერთს, რომ ჯერჯერობით ჩვენს ქალაქში ისეთი არაფერი არ არის. ერთადერთი იყო შემთხვევა, რომ დაბობეს აეროპორტის ტერიტორია და მისი შემოგარენი. ვითხოვთ ყურადღებას, დიდი მადლობა ყველას. დღის განმავლობაში შოთასგან მივიღეთ საბედნიერო ცნობები იმის შესახებ, რომ მან მოახერხა ოჯახთან ერთად პოლონეთის საზღვრისკენ მგზავრობის დაწყება მატარებლის საშუალებით. ამ ეტაპისთვის სარკინიგზო მიმოსვლა შედარებით უსაფრთხო საშუალებაა პოლონეთის საზღვართან მიახლოებისთვის. ახლა ეთერში სწორედ შოთას მიერ გამოგზავნილ განახლებულ ვიდეო კადრებს ხედავთ. შოთას მშვიდობიანი მგზავრობა უსრულო და დავიწყოთ ომის მრავალი დანაშაულის ფონზე მიმდინარე სასტიკი მოვლენების მიმოხილვა ჩვენს პირველ სტუმართან, გიორგი ბელანიშვილთან ერთად. ის რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარია. ბატონო გიორგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. საღამო მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო გიორგი. უკვე მერვე დღეა, რაც უკრაინელი ხალხი იბრძვის თავისუფლებისთვის და მშვიდობისთვის, ოღონდ არა მხოლოდ საკუთარი სახელმწიფოსთვის. როგორ შეაფასებდით დღეს არსებულ ვითარებას დასაწყისისთვის? რა მოლოდინი შეიძლებოდა ყოფილიყო რუსეთის მხრიდან? რა ნაბიჯები ვერ გათვალა რუსეთმა და კონკრეტულად პუტინმა? თქვენ პირველ რიგში მინდა გაგეთანხმოთ იმაში, რომ უკრაინელი ხალხი არა მხოლოდ თავის სახელმწიფოსთვის იბრძვის ნამდვილად, და მათ შორის თუ ვინმესთვის იბრძვის და თუ ვინმესთვის იცავს ახლა თავისუფლებას და სუვერენიტეტს, იცავს საქართველოსთვისაც ნამდვილად. ერთი რამე მინდა აღნიშნო, აი თქვენი სიუჟეტი ესე დაიწყო, რომ ვადრის წინ თუ არ ვცდები დაიწყო რუსეთმა სამხედრო აგრესია. იმის თქმა მინდა, რომ ეს სამხედრო აგრესია დაწყებული არის მას შემდეგ, რაც 2014 წელს ყირიმის ანექსია მოახდინა რუსეთის ფედერაციამ, და მერე ამ ანექსიის შემდეგ მალევე აღმოსავლეთ უკრაინაში, დონეცსა და ლუგანსკში შეეცადა სამხედრო ოკუპაციის განხორციელებას მთელი ამ რეგიონების, რაც ვერ მოახერხა და მხოლოდ ნაწილზე დაამყარა კონტროლი. აი ზუსტად ამ მოვლენების და ზოგადად რუსეთის პოლიტიკის გაგრძელება, ის აგრესია, რომელიც ახლა დაიწყო, და როგორც ასე ვთქვათ,
კავშირშია 2014 წლის მოვლენები უკრაინაში დევანდელ უპრეცედენტო და ყოველ დაუშვებელ სამხედრო აქტთან, რასაც რუსეთი ახორციელებს, რის ახორციელებას ცდილობს რუსეთი უკრაინელების წინააღმდეგ. აი ესეთ კავშირშია ჩვენ საქართველოში 90-იანი წლების დასაწყისში აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში განვითარებული მოვლენები 2008 წლის რუსეთის სამხედრო აგრესიასთან მიუხედავად იმისა, ჩვენ ახლა რა მოგწონს თუ არ მოგწონს 2008 წელს როგორი ხელისუფლებას ყავდა. ეს არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ უდავო არის ჩემთვის ახლა. რა შეიძლება უშუალოდ თქვენ დასმულ შეკითხვას როგორც სამხედრო ანალიტიკოსები აღნიშნავენ და ბევრი ინდიკატორი სასახელებენ ამის სასარგებლოდ რუსეთს ჰქონდა გადაგეგმილი ეგრეთ წოდებული ბლიცკრიგის განხორციელება, მაქსიმალურად მოკლე დროში კიევის აღება, ჯერ კიდე ასე ვთქვათ გასული წლის ზამთარში და შემოდგომაზე სხვადასხვა ექსპერტები, რუსი ექსპერტების და უცხოელი ექსპერტების და სადაზვერო სამსახურის წარმომადგენლები საუბრობდნენ იმაზე 48 საათში, ან 24 საათში, ან 72 საათში რუსებს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ კიევი აიღოს. ეს ჩვენ ხედავთ, რომ საბედნიეროდ ეს პროგნოზები არ გამართლდა. აი ეს შემილია, რაც ყველაზე მთავარია და მნიშვნელოვანია, გითხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით და ამასთან ერთად ხაზი გაუსვა იმ აღენით აღუწერელ სიმამაცეს და თავგანწირვას, რომლითაც უკრაინული არმია და უკრაინის ხალხი ზოგადად იცავს საკუთარ სუვერენიტეტს და საკუთარ მიწას. დიახ, ბატონო გიორგი, ჩვენ თქვენს პარალელურად გადის კადრები, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ხედავს. ამ კადრებიდან გამომდინარე, ყოველ მიქცევიდან გამომდინარე, რასაც რუსეთის ფედერაცია აკეთებს, ის არის აგრესორი, ის არის მკვლელი და დამპყრობელი და თელმა მსოფლიომ უკრაინას დაუჭირა მხარი, ყველანი ერთსლოვნები ვართ იმასთან დაკავშირებით, რომ ის რაც ხდება, ეს არის ძალიან მძიმე დანაშაული უკრაინელი ხალხის მიმართ და არამხოლოდ საინტერესოა, ჩვენ ვიხილეთ პარალელურად რიგი სანქციები, რომელიც რუსეთის ფედერაცია მიიღო, თქვათ, ეს იქნება პოლიტიკური, ეს იქნება ეკონომიკური თუ ასე შემდეგ. საინტერესოა კონკრეტული სანქციები მოკლევადიან და ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში რა ზიანს მიაყენებს რუსეთს, უბრალოდ ვიტყოდი, რა პასუხს გასცემს რუსეთს ამ შემთხვევაში მსოფლიო აი ამ სანქციებით. დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ სერიოზულ პასუხს გასცემს რუსეთში. უკვე რუსეთის საზოგადოებაში იქნება ეს თუ ხელისუფლებას უკვე ბრძნობს ამ სანქციების შედეგებს. ჩვენთანაც ალბათ შეიძლება თქვენთანაც მოვიდა ასეთი ინფორმაცია, რომ ჩვეულებრივი რუსეთის მშვიდობიანი რუსეთის მოსახლეობა განიხილავს საუკეთესო ვარიანტად დროებით მაინც საკუთარი ქვეყნის დატოვებას და მათ შორის ერთ-ერთ ყველაზე მოხერხებულ ვარიანტად საქართველოს განიხილავენ. ეს იქიდან გამომდინარე, რაც სანქციებმა უკვე ზიანი მიაყენა და ასევე იქიდან გამომდინარე, უკეთესობის იმედი იქიდან გამომდინარე, რასაც მათი ხელისუფლება უკრაინაში ჩადის, არ უნდა ჰქონდეს. თუნდაც იმისთვის, რაც ჩაიდინა, მეტი რო არ აქვს ეს რო გაჩერდეს. რაც შეიძლება უშუალოდ შედეგებს, ახლა მეც ვეცნობი და მაინტერესებს და ვეცნობი სხვადასხვა საექსპერტო შეფასებებს, რა შეიძლება, რა მასშტაბის ზიანი შეიძლება მიაყენოს რუსეთის ფედერაციას ამ სანქციებმა და სიმართლე გითხრათ, ყველა კომპეტენტური ექსპერტი თავს იკავებს კონკრეტული შეფასებისგან, იმიტომ რომ ეხლა არის ასე ვთქვათ პროცესის დასაწყისი. იმაზე მკითხაობა ზუსტად რა მასშტაბი იქნება ძალიან რთული არის. ყველა თანხდება იმაზე, რომ მასშტაბი იქნება ძალიან სერიოზული. ერთადერთი აი გუშინ რა თქმა უნდა, ვისაც განსხვავებული პოზიციის ასე ვთქვათ დანერგვა სტილობენ, თავად რუსი პროპაგანდისტები არიან და თავად რუსეთის ხელისუფლება არის, რომელიც ჯერ კიდე ამ სამხედრო აგრესიის დაწყებამდე ცდილობდა იმაში დაერწმუნებინას თავისივე მოსახლეობა, რომ სანქციების პირობებში ქვეყნებს შეუძლიათ განვითარება. ეხლა გუშინ იყო მაგალითად მასიური რეჟიში სხვადასხვა ელექტრონული მასმედიის საშუალებით და პროპაგანდისტული შოუებში იმ აზრის ასე ვთქვათ გავრცელება, დანერგვა და გამყარება, რომ თითქოს სანქციები პირიქით კარგია და ეს მიცევს რუსეთს იმის შესაძლებლობას, რომ
შეცვალოს ადგილზე მოახდინოს საკუთარი სათანადო რესურსების მობილიზება და განვითარებას. რა თქმა უნდა, ეს ამის თვითონაც არჯერა და აკეთებენ იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც უკვე ახსენეთ. მოსახლეობა ეს უკვე იგრძნობდა, რა თქმა უნდა, მათ განწყობებზე აისახა. ამიტომ გასაგებია, რომ პროპაგანდისტული მანქანა ჩაიგდო, რომელიც სამწუხაროდ ძალიან კარგად არის აწყობილი. დიახ, ძალიან კარგად ახერხებს აზრის ფორმირებას რუსეთის ფედერაციაში. თუმცა ამ შემთხვევაში ეჭვმებარება, რომ წარმატებული იყოს. დიახ, ბატონო გიორგი, თვალსაჩინო შედეგები უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში იქნება. აქვე აუცილებლად უნდა კითხოთ პუტინის მხრიდან ბირთვული იარაღის შესაძლო გამოყენებაზე 27 თებერვალს რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ბრძანება გასცა რუსეთის არმიის შემაკავებელი ძალების განსაკუთრებულ რეჟიმში გადაყვანაზე. შემაკავებელ ძალებში შედის სტრატეგიული ბირთვული ძალები, მათ შორის სტრატეგიული დანიშნულების სარაკეტო ჯარები. რა მოლოდინები უნდა გქონდეს კონკრეტულად ამ მიმართულებით? რეალურად შეიძლება თუ არა დადგეს დღის წესრიგში ბირთვული ძალების ამოქმედება? იმეც ვიტოვებ რა. თუმცა აქვე უნდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ ყველა ასე ვთქვათ ინდიკატორი არსებობს იმის, რომ ჩვენ საქმე გვაქვს პუტინის სახით აბსოლუტურად ასე ვთქვათ არც თუ ნორმალური ქცევის და აზროვნების ადამიანთან. ჯერ კიდე კარგახმის წინ, ასე ვთქვათ, 1-2 წლის წინ თუ არ ვწდები, იყო ესეთი ძალიან სანდო ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მერკელი ესაუბრა პრეზიდენტ ბაიდენს და როდესაც პუტინზე საუბრობდნენ, მერკელმა მას უთხრა, რომ ეს ადამიანი, ანუ პუტინი, დიდი ხანია გასული, ასე ვთქვათ, შეულებრივი ადამიანის ნების სამყაროდან და თავის სამყაროში ცხოვრობს. ეხლა ბოლო ფაქტი, რაც მე გავიგე აგერ ჩემი მეგობრისგან, ის არის, რომ პრეზიდენტ მაკრონთან ჰქონდა საუბარი და ამ საუბრისას პუტინი ამტკიცებდა თითქოს იმას, რომ კიევს რუსის სამხედრო ძალები არ ბომბავენ. ცხადია, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ნორმალური ვითარება და ცხადია, რომ ასეთ პირობებში გარანტირებული არაფერი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ადამიანები ვართ და ყველა ნორმალურ ადამიანს ჯერა იმის, რომ სიკეთე გაიმარჯვებს და ბოროტება დამარცხდება და სამწუხარო, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ახლა საქმე გვაქვს ზუსტად ბოროტებასთან, უდიდეს ბოროტებასთან, რომელიც სხვა ქვეყნებსაც მტრობს და საკუთარ მოსახლეობასაც მტრობს. დიახ, ბატონო გიორგი, საინტერესოა ასევე შევაფასოთ ჩვენს ქვეყანაში არსებული რეალობა იმ თვალსაზრისით, თუ რა დამოკიდებულება აქვს საქართველოს უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ ქართველი ხალხის, საქართველოს მოქალაქეების დამოკიდებულება, მათი მხარდაჭერა, მათი ათასობით ადამიანი შეიკრიფა თბილისში, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადება და როგორ შეაფასებთ ამ შემთხვევაში მართველი პარტიის ქართული ოცნების დამოკიდებულებას რუსეთის აგრესიასთან დაკავშირებით? აქ უპრიანი იქნება, რომ გავყოთ პოზიციები, მე გულისხმობ ერთი მხრივ პრემიერ-მინისტრის განცხადება, მეორე მხრივ სალომე ზურაბიშვილის განცხადება. გეთანხმებით აბსოლუტურად. პირველ რიგში, სანამ ასე ვთქვათ, ჩვენი პოლიტიკოსების განცხადებების შეფასებაზე გადავალ, უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ სასიხარულოა ნამდვილად ის, რომ ჩვენი საზოგადოების, სუმთლიანად მთელი ჩვენი საზოგადოება არა, მისი უდიდესი ნაწილი სიმართლის მხარეს დგას და იმ მხარეს დგას, სადაც მთელი ცივილიზებული კაცობრიობა და ეს ნამდვილად მისამართლებელია და მიამაყება ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება პრეზიდენტის პოზიციას, ის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, გამართლებულია და არ შეიძლება, რომ პოლიტიკოს და მით უმეტეს ქართველ პოლიტიკოს, რომლისთვისაც უკრაინა და უკრაინელები კიდე სხვა განცდა და სხვა განზომილება და სხვა დამოკიდებულება, თუნდაც იქიდან გამომდინარე რა განწყობები და რა მხარდაჭერა ჩვენ ყოველთვის ჰქონდა უკრაინელების მხრიდან, უნებრივია ვერაფერს ვერ ვიტყვი, რაც ჩემი გაგებით, რაც შეუძლია პრეზიდენტს და რაც არის მის კომპეტენციაში, მაქსიმალურად ცდილობს, ასე ვთქვათ, ყველაფერი კარგად გააკეთოს. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრს, აქ მახსენდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქართველი ჯარისკაცების წინ მის მიერ გაკეთებული განცხადება, საიდანაც სამი მომენტი მინდა გამოვყო. პირველი ის, რომ განცხადებაში საერთოდ არ იყო ნახსენები რუსეთი.
ნახსენები იყო რომ აგრესია ხდება და ომი არის უკრაინაში, მაგრამ რუსეთი არ იყო ნახსენები. ისევე როგორც არ იყო მანამდე ჩვენი პარლამენტის მიღებულ რეზოლუციაში, ისე ვითომ აგრესიას ისახორციელებს. აგრესორის სახელი უცნობია და ეს ის არის სახელს თუ ჩავწერთ რუსეთი ატო იმ ატომურ ბომბს ჩვენ გვესწრის. რაც რა თქმა უნდა როგორ გითხრათ ახლა კომენტარის გაკეთებაც კი მიჭირს ამ თემაზე. მეორე, რაც იყო ამ განსაცხადებიდან ჩემში თვალსაჩინო, საუბარი იყო იმაზე, რომ ვერ მოხერხდა ხარებმა, ვერ მოახერხეს, არ მინდა რომ შემ ზუსტი ციტირება არ ვერ ვახდენ, რა თქმა უნდა, არ მახსოვს ჩვენი პრემიერის სიტყვები, მაგრამ შინაარსი ესეთი იყო, რომ ხარებმა ვერ მოახერხეს ამ ომის თავიდან აცილება. Ну, რაც გამოდიოდა, რომ მარტო ერთი მხარე კი არ არის ამ კონფლიქტში დამნაშავე და მასზე კი არ არის მთავარი პასუხისგებლობა. სხვაზედაც ნაწილდება ეს პასუხისგებლობა, რაც აბსოლუტურად გაუგებარია ბილატო. ამავე კონტექსტში ნახსენები იყო 2008 წელსში ჩვენი დანაშაული რუსეთის მიერ საქართველოს ძინავამდე განხორციელებულ აგრესიაში, რაც კიდევ უფრო ამყარებს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მსხვერპლზე, მსხვერპლს ლისტვის სპორტის დამნაშავედ გამოცხადებას. და ბოლო რაც იყო, ნიშანდობლივი ისე, რომ ამის თაობაზე არავის არ უკითხავს განცხადების ბოლო ნაწილი და ჩვენ ახლა ბესმის ეს დამაში დასმებული ეს განცხადება წინას არ იყო დაწერილი. ხო იქ ახლა ესე სპონტანურად გაკეთებული ნამდვილად აყოფა. სრულიად დარწმუნებული ვარ ამაში. დასრულდა იმით, რომ ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლება ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და ეროვნული პოლიტიკიდან გამომდინარე არაპირებს არავითარ შემთხვევაში დასავლური სანქციებისთვის მიერთებას. არავინ არ ძალიან მოკლე კომენტარს და დავასრულე. ეხლა არავინ არ ეხვეწება საქართველოს ხელისუფლება შეიძლება რომ ამ სანქციებს მიუერთოს თავისთავად გაჭირვებიან. მაგრამ არ არის საჭირო ამის განცხადების გაკეთება თუ არ გეკითხებიან. შემდეგ შეკითხვაზე რატო არ აპირებს თუ არა კიევში ჩაფრენას, ესე უპასუხა რომ მას თავის საქმე აქვს, პარლამენტს თავის საქმე აქვს და ომი უკრაინაშია და ის ომი რო უკრაინაშია, იმაზე რომ ჩვენი ბედი არის დამოკიდებული. ამას თუ ვერ აცნობიერებს ახლა ჩვენი პოლიტიკური ესტაბლიშმენტი, ნუ რა კომენტარი უნდა გავაკეთოს? ბატონ გიორგი, აუცილებლად უნდა გკითხოთ უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე გაიწვიოს საქართველოდან ელჩი კონსულტაციებისთვის, როგორც მიზეზებად დასახელდა უკრაინისადმი დახმარების მსურველი მოხალისეებისთვის ხელის შეშლა და ასევე სანქციებისადმი გამოხატული პოზიციის გამო. ერთგვარად გვაინტერესებს, როგორც უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილების შეფასება თქვენთვის, ასევე თამდავი განცხადებების მიმოხილვა ისევ და ისევ მართველი პარტიის საჯარო განცხადებებზე, ასე ვთქვათ, განცხადებებზე. კითხეთ ახლა მართველი პარტიის განცხადებების მიმოხილვას მომთხოვთ, იმიტომ რომ ისედაც საოცრად სტრესული სიტუაცია და ამ განცხადებების მიმოხილვაზე მინდა რომ ჩემი ასე ვთქვათ ენერგია და ჯანმრთელობა დავზეროთ. რაც შეეხება პირველ ნაწილს, ესეთი უცხო სიტყვა მინდა ვიხმარო ბოდიშვილი ამისთვის, ეს ორი მოვლენა ჩემი აზრით გახდა ტრიგერი ამ გადაწყვეტილებას, ან დააჩქარა ეს გადაწყვეტილება, თორე უნებრივია მანამდე დაც არსებობდა გარკვეული მიზეზები ჩემი აზრით, რითაც უკრაინის ხელისუფლება სავარაუდოდ უკმაყოფილო იყო საქართველოს ხელისუფლების პოზიციებით. მე ესეთი შტაბესტილება მჩება. რა თქმა უნდა, როდესაც ომის ერთი ქვეყანა, ახლა ამას მე არასოდეს არ ყოფილვარ დიპლომატი, მაგრამ მაგდენი კი მესმის, რომ როდესაც ერთი ქვეყანა მეორე ქვეყნიდან საკუთარ ელჩს იწვევს კონსულტაციებისთვის, ამას ძალიან სერიოზული მიზეზი გააჩნია და ეს შემთხვევით არ ხდება. ამას ძალიან სერიოზული საფუძველი გააჩნია და მინდა მჯეროდეს ახლა რომ ეს საფუძველი საქართველოს ხელისუფლებას არ მიუწია, მაგრამ ის რომ მჯეროდეს ძალიან გულუფლო უნდა ვიყო, აი უკიდურესად გულუფლო უნდა ვიყო. ასე რომ რა გითხრათ? უკიდურესად არასასიამოვნოა ზოგადად ის რა მდგომარეობაში არა მარტო ხელისუფლება, არამედ ქვეყანა არის ჩავარდნილი აი ამ სიტუაციაში. დიახ, ბატონო გიორგი, ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში დაიწყო გამოძიება უკრაინაში ომის ან კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ შესაძლო დანაშაულებზე. რამდენად სავარაუდოა, რომ პუტინი ან სხვა რუსი პოლიტიკური თუ სამხედრო ლიდერები მართლმსაჯულების წინაშე წარდგენ?
როგორ ფიქრობთ რა ცივილიზებული საზოგადოება და ცივილიზებული საზოგადოება კი არა, მოდი ესე ვთქვათ, მთელი მსოფლიო ისე რო არ გავიგოს ვინმე რო თვითონ ყოფთ ახლა რაღაცნაირად სეგრეგაციას. ვაკეთებ, ეხა გუშინ იყო არ მასოს რა რეზოლუციას ეყარა კენჭი გაეროში, მხოლოდ თუ არ ხდები ხუთი ქვეყანამ დააფიქსირა რუსეთის სასარგებლო პოზიცია, ეს ბელარუსი იყო და სირია მასენდება ეხა თავად რუსეთის გარდა ამ ქვეყნების რიგებში. დანარჩენი ყველა თანხდება იმაზე, რომ და დარწმუნებული ვარ ბელარუსი ხალხის თანხდება იმაზე, რომ რასაც რუსეთი ჩადის უკრაინის წინააღმდეგ, ეს არის აბსოლუტურად გაუგონარი და წარმოუდგენელი ქმედება. აქ არ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ დამნაშავემ პასუხი არ აგოს ადრე თუ გვიან. ეს ყველანაირი ლოგიკას ეწინააღმდეგება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენ ჯერა რომ ასე ვთქვათ, ესე ვიცით ჩვენს უყალამ, რომ დამნაშავე ადრე თუ გვიან აუცილებლად დაიჯება და მიიღებს იმას ისეთ სასჯელს, რასაც იმსახურებს. ბატონ გიორგი, აუცილებლად უნდა ვკითხოთ ასევე მოლაპარაკებების შესახებ რუსულ და უკრაინულ მხარეებს შორის. დღეს ჩაინიშნა მეორე რაუნდი, მოთხოვნები და მოლოდინები ორივე მხარეს, ასე ვთქვათ, ერთგვარად განსხვავებული აქვს, კონკრეტულად რუსეთი უკრაინისგან დენაციფიკაციას, ლუგანსკის და დონეცკის რესპუბლიკების დამოუკიდებლობის აღიარებას და ნეიტრალურ საგარეო პოლიტიკას მოითხოვს. კონკრეტულად უკრაინისთვის კი მნიშვნელოვანია საკითხების გადაჭრა ისევ და ისევ უკრაინის ინტერესებიდან გამომდინარე, რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ მოლაპარაკებებს და რამდენად შეიძლება ის იყოს ეფექტური. ეხლა დენაციფიკაციაზე მინდა ვთქვა ორი სიტყვა. აი ჩემს ასრს კი არ ვიძახი, ვიმეორებ ერთ-ერთი რუსი ასე ვთქვათ ექსპერტისას, რომელიც ჯერ კიდე იქ დარჩენი თავისუფალ მედიაში დოსჩი საუბრობდა თუ არსტები, რომელიც შეიძლება ცოტა ხნის წინ დახურეს კიდეც. აი ჟურნალისტი იყო, ჟურნალისტმა დაუსვა პროსახელისუფლებო ექსპერტი ყავდა მოწვეული და ეს დენაციფიკაციაო როგორ გესმითო თქვენო, ასე ვთქვათ, როგორ უნდა შევაფასოთ კონკრეტული უკრაინელი, ასე ვთქვათ, ნაცისტია თუ არ არის ნაცისტი, არსებობს ამის რაიმე კრიტერიუმები? აბსოლუტურად აბსურდული სიტუაცია ხა წარმოიდგინეთ რა, ვის ვებძით ნაცისტებს და იმ უკრაინელებიდან, რომელიც თავის სამშობლოს იცავენ, ყველა ნაცისტია თუ როგორ არის ხა, როგორ ეს საბაბი არის რა თქმა უნდა იმისთვის ხელოვნურად შეთითხმილი იმდენათუნი, მაგრამ საბედნიეროდ იმდენათუნიჭოთ, რომ უკრაინელებისთვის რამენერად იმიჯი შეილახათ, მაგრამ საბედნიეროდ ამ ასე ვთქვათ რუსული პროპაგანდის სიძლიერის მიუხედავად ყველა ხედავს და ყველა კარგად აცნობიერებს, რომ არავით არის ნაცისტები, უკრაინელები არ არიან, ისინი არიან პატრიოტები, თავგადასავლები პატრიოტები, რომელიც თავის სამშობლოს იცავენ. რაც შეეხება მოლაპარაკებების შედეგებს, ძალიან მინდა რომ ოპტიმისტურად ვიყო განწყობილი. ძალიან მინდა, მაგრამ ჩვენ თავზე გვა გამოცდილი, რას ნიშნავს რუსეთისთვის ესეთი მოლაპარაკებები და მოლაპარაკებების დროს ეგრეთ წოდებული ცეცხლშეწყვეტის შეთანხმება. აფხაზეთში რამდენი მაგალითი აღარ მინდა რომ ეხლა საზოგადოებას გავახსენოთ, ყველას გვახსოვს იმედი მაქვს, რომ ცეცხლშეწყვეტის შესახებ შეთანხმებას რუსული მხარე ყოველთვის იყენებდა იმისთვის, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე ძალების კონცენტრაცია ხდებოდა, საბრძოლო პოზიციები შექმნებოდა და გამყარებული საბრძოლო პოზიციების შემდეგ ახორციელებდნენ იერს. იმ ასე ვთქვათ ცეცხლშეწყვეტის შეთანხმების პირობებში და როგორ შეიძლება ეხლა ეს ფაქტიც რო არ იყოს და საერთოდ არაფერი არ არსებობდეს იმის მერე, რაც რუსეთმა დღეს, რასაც უკრაინაში აკეთებს, როგორ შეიძლება რომ რუსეთის ასე ვთქვათ პირობას ვენდოს ვინმე, ვისაც ასე ვთქვათ ოდნავ გონიერება ცეცხლშეწყვეტის თაობაზე. იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, მინდა მჯეროდეს ბოლომდე იმის, რომ უკრაინელები გააგრძელებენ, მოახერხებენ მტკიცედ ასე ვთქვათ საკუთარი ქვეყნის დაცვას, არ დათმობენ პოზიციებს, ისევე როგორც კიევის დაცემას ელოდებოდა პუტინის რეჟიმი, დარწმუნებული ვარ ბევრად უფრო ადრე და ვერ მიაღწია თავის შედეგს. ასევე იქნება ყველა სხვა მიმართულებითაც. იმედი მაქვს, რომ ეს საერთაშორისო საზოგადოების კონსოლიდაცია უკრაინის მხარდასაჭერად მომავალში კიდე გაძლიერდება და ამით რუსეთი დამარცხდება.
დიახ, ბატონო გიორგი, ბოლოს შეკითხვა გვექნება თქვენთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს კონტექსტში განვიხილოთ მიმდინარე მოვლენები. ჩვენ ვხედავთ საინფორმაციო ომის ძალიან დიდ მასშტაბებს. აი, მაგალითად, ბოლო ჩემთვის რაც ყველაზე მეტად ესე აღმაშფოთებელი იყო, ესე იყო რეალობის ტოტალური გაყალბება, რომელსაც რუსეთის ფედერაცია და რუსეთის საინფორმაციო მანქანა აკეთებს ყოველდღურობაში, ხო? აი, პირდაპირ რეჟიმში გადასცემდნენ კიევის, მარიუპოლის, ლვოვის კადრებს, სადღაც თითქოს არაფერი არ ხდება, ჩიტები ჭიკჭიკებენ და ცხოვრება მშვენიერია და მეორე მხრივ რუს ჯარისკაცებს ყველა ყვავილები და ტკბილეულობით ხვდება. რეალურად საინფორმაციო ომის თვალსაზრისით თქვენ საქართველოს მიმართებაში რა საფრთხეებს ხედავთ, რა ტიპის შეტევებს ახორციელებს დღეს რუსეთი ამ მიმართულებით და რატო არის მნიშვნელოვანი ამ სიყალბეს და ამ სიცრუეს ჩვენ რეალობა და რა თქმა უნდა ფაქტებით უპასუხოთ? მარტო დღეს კი არა. ანუ უკვე ძალიან დიდი ხანია ახორციელებს რა თქმა უნდა რუსეთი. აი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რა თქმა უნდა ის პროპაგანდას, რუსული პროპაგანდა კათოლი როგორც ჩიდა საზოგადოებაზე, ისე საერთაშორისო ასე თქვა საგარეო განზომილება. მათ შორის რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება არის საქართველოს მიმართულება, რადგან მიიჩნევს რუსეთის ფედერაცია, რომ საქართველო უნდა დაბრუნდეს მისი ექსკლუზიური გავლენის ზონაში. საფრთხეებს რაც შეეხება, მე გეტყვით ახლა თქვენ საფრთხეების თაობაზე, მოკლედ რამდენთან წუთები ბევრი დრო არ გვაქვს და შეგვიძლია ჩავეტი ახლა გამოყოფილ დროში. ჩვენ ბოლო ხანებში გარდა იმისა, რომ ეხა ეს რუსულ პროპაგანდას სავარაუდოდ მაღალი ალბათობით, აი თვითონ რუსულ ტელეარხებზე გამავალ პროპაგანდას სავარაუდოდ მაღალი ალბათობით ქართული საზოგადოების გარკვეული ნაწილი ისმენს და იჯერებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ორგანიზებული პროპაგანდა აქვთ. მაგათ ეხლა ის ბოლო შემთხვევა, რაც თქვენ ახსენეთ, არ იქნება ბუნებრივია გასაგები მიზეზების გამო დასაჯერებელი იმედი მაქვს რუსული საზოგადოების, მაგრამ ზოგადად ვიძახი, ძალიან შეუძლია ძალიან სერიოზულად რუსულ პროპაგანდას რუსული საზოგადოების განწყობების შესახებ. მაგალითად, 2008 წლის ომის წინ მე როგორც მახსოვს, საქართველოს რუსეთის წრების სიაში ქუარსლები მეორე ადგილს იკავებდა და ჩვენი მოსახლეობის წარმოადგენელზე მიუხედავად იმისა, რომ ეხა საბჭოთა კავშირის დიდი ხნის დაშლილი არისო, 4ჯერ თუ 5ჯერ მეტი ეგონათ საქართველოს მოსახლეობა, ვიდრე რეალურად ვართ, აი ზუსტად ამ პროპაგანდის ფონზე, იმიტომ რომ საქართველო იყო თავარ მტრად გამოცხადებული რუსეთის. ეს რუსული პროპაგანდის ასე ვთქვათ სიძლიერის დასასრულებლად მოუყვანე რუსეთის საზოგადოებაში. რატომ ეხება ეს პროპაგანდას ჩვენი მოსახლეობის ნაწილის უსმენს და უნდა ჩავთვალოთ აპრიორი, რომ მასზე ეს გავლენას ახდენს? და გარდა ამისა, შედარებით უფრო უნიჭოდ ნამდვილად და ბევრად უფრო დაბალი კვალიფიკაციის საბედნიეროდ, მაგრამ ბოლო წლებში აი ეს პრორუსული პროპაგანდისტული აქტორების, სხვადასხვა მედია აქტორების, სხვადასხვა სპიკერების გააქტიურება არის თვალსაჩინო ჩვენს საინფორმაციო სივრცეში, რომლებიც საბედნიეროდ კიდევ ერთხელ ვიძახი, ბევრად უფრო უნიჭოდ, ვიდრე რუსი პროპაგანდისტები, ცდილობენ ირიბად და ხანდახან პირდაპირაც ასე ვთქვათ პრორუსული ნარატივების დამკვიდრებას და გამყარებას ქართულ საზოგადოებაში. ეს საფრთხე არის და მე სიმართლე გითხრათ, აი ამ უკრაინაში რუსეთის შეჭრის ფონზე აი ამას ვხედავ ახლა ერთ-ერთ ყველაზე მთავარ საფრთხეს. კი არ ვხედავ, ეს საფრთხე უკვე რეალიზების ფასაშია, იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებით ეს პრორუსული აქტორები, ეს აქტიურობის არესი ძალიან გაზრდილია. საბედნიეროდ არსებობს თავისუფალი მასმედიის სხვა საშუალებები, რითაც ასე ვთქვათ შეგვიძლია რაღაცნაირად იმედი მაქვს, რომ შეგვიძლია გავანეიტრალოთ ასე ვთქვათ ეს საზოგადოების განწყობა, მაგრამ ამაში ხელისუფლება თავის როლი უნდა შეასრულოს. ახლა ხელისუფლება მიცის, რომ საზოგადოების ნაწილი მის წინააღმდეგ განაწყო მისმა ასე ვთქვათ სუსტმა პოზიციამ უკრაინის მხარდასაჭერად. მე თუ მკითხავ, თუ ხელისუფლება ამ პრორუსულ აქტორების წინააღმდეგ, სხვადასხვა მასმედიის საშუალებების წინააღმდეგ სრულად საფუძვლიანად მიიღებდა მკაცრ გადაწყვეტილებებს, ეს მისივე ელექტორატში მაინც გაზრდიდა მხარდაჭერას. მაგრამ არაკეთებს ამას და რატო არაკეთებს ამას, ახლა ამ ფაზე ბევრი კითხაობა არ ჭირდება, ხო? ნათელი არის პასუხი ალბათ.
ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენს საუბრისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ საუბრისთვის. გიორგი ბილანიშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი იყო, ჰეშთეგის სტუმარი. გემშვიდობები და წარმატებებს გისურვებთ საუბრობით. მადლობა მოწვევისთვის. საუბრობდით უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შესახებ და ასევე საქართველოსკენ მიმართულ შესაძლო საფრთხეებს მიმოვიხილეთ. და შემდეგ სტუმართან უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ, უკვე შემდეგ თემაზე. გუშინ 2 მარტს ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის მიერ გამართულ ბრიფინგზე შევიტყვეთ, რომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად დაჩქარებული წესით მიმართავს. ამის საპირისპირო განცხადებებს კი გუშინ დილითაც კი ვისმენდით, თუმცა რიტორიკა შეიცვალა. დღეს საღამოს კი დაახლოებით 2 საათის წინ პრემიერ-მინისტრის საჯარო მიმართვა ნახეთ, სადაც ის საქართველოს ევროპული ფესვებისა და ევროპულ ოჯახთან სიახლოვის მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, ევროპა უდიდგანვე იყო ქართველი ხალხის არჩევანი და ის იმედოვნებს, რომ ევროპელი პარტნიორების მხრიდან სათანადოდ იქნება აღქმული ევროკავშირის კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მიღების განაცხადი. თემატურად სწორედ განაცხადის და მასთან დაკავშირებული დეტალების შესახებ საუბარს ვანო ჩხიკვაძესთან ვიწყებთ. ის არის ექსპერტი ევროინტეგრაციისა და ასოცირების საკითხებში. ჩვენ აუცილებლად დავუკავშირდებით სტუმარს. მანამდე კი უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველო უკრაინის შემდეგ არის მეორე ქვეყანა, ვინც დაჩქარებული წესით მიმართა ევროკავშირის წევრობაზე. დღეს გახდა ასევე ცნობილი, რომ წევრობაზე მიმართავს მოლდოვაც. შესაბამისად, საინტერესო ამ თემის უფრო დეტალურად მიმოხილვა და სხვადასხვა. დიახ, მაგრამ ასე მნიშვნელოვანი ის არის, რომ გაჩნდა ერთგვარი ფანჯარა, სადაც შესაძლებელია, რომ მოვლენები უფრო მეტად დაჩქარდეს. როგორც ირალი კობახიძემ თქვა, აი ამ წევრობის მიმართოს 2024 წლისთვის აპირებდნენ, თუმცა საზოგადოების დაკვეთა, ჩვენ ყველამ კარგად ვნახეთ, თუ რა არის ჩვენი საზოგადოების დაკვეთა, ბოლო კვლევებით 80%-ზე მეტი ადამიანი, საქართველოს 83%, ინდიის კვლევის მიხედვით, მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ივანე ჩხიკვაძესთან ერთად, რომელიც ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერია. ივანე, საღამშვიდობისა, მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჰეშთეგის სტუმარი. გამარჯობა, მოგესალმებით და მოწავთ დედის დღეს თემამდე. ჩვენ ამ გადაწყვეტილების შესახებ უფრო ცალკე გვინდა თქვენ ერთად ვისაუბროთ. თვითონ ფაქტი, რომელიც ხელმოწერა სამ დადგებოდა, თქო ხელმოწერა, რომელიც საზეიმოდ ჩვენ ნახეთ პრემიერ-მინისტრის მიმართვა, სადაც ხელი მოაწერა. საინტერესოა, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტის წინაპირობებს, იმ განცხადებებს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, და უკვე დამდგარ ფაქტს და ასევე ჩვენი ამ შემთხვევაში მართველი პარტიის ხედვებს აი ამ საკითხის დაჩქარებასთან დაკავშირებით. არ უნდა დაგვევიწყდეს ასევე პეტიცია, რომელიც სწორედ ამ განცხადებას და საპროტესტო გამოსვლები, რომელიც ამ განცხადებას და გადაწყვეტილებას უძღოდა წინ. ნამდვილად. კი ბატონო. პირველ რიგში იმას ვიტყოდი, რომ ზოგადად ევროკავშირის გაფართოებაზე როცა არის ხოლმე ლაპარაკი, ეს გაფართოების შესაძლებლობა, ანუ შესაძლებლობის ფანჯარა, როგორც მას უწოდებენ ხოლმე, ძალიან ასე ვთქვათ, დიდი პაუზებით იხსნება ხოლმე. სადღაც ალბათ აღწლეულები ჭირდება იმას, რომ გაიგოს შესაძლებლობა და ეს შესაძლებლობის ფანჯარა არის ძალიან ცოტა ხნით ღია. შესაბამისად, ნებისმიერ სახელმწიფო უნდა ეცადოს, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში შეასწროს ამ შესაძლებლობის ფანჯარას და გამოიყენოს ეს შესაძლებლობა. რაც შეეხება ამ გადაწყვეტილებას, ბუნებრივია, რაც თქვენ ახსენეთ, ამას უძღოდა რამოდენიმე ფაქტორი წინ. პირველი ფაქტორი გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი ის პეტიცია, რომელიც გავრცელდა, რომელიც ბოლოს რაც ნახე, სადღაც 55,000 ადამიანი აწერდა ხელს. ბუნებრივია, ამას თან ერთვოდა ის დიდი მაფუძვლები და ერთ-ერთი მოთხოვნა, სწორედ ეს იყო საქართველოს კომიტეტებიდან ევროკავშირში წევრიანების განაცხადი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან კარგი იყო, რომ ეს მოთხოვნა იყო წამოყენებული. და პლუს ამას იყო ორი ფაქტორი კიდევ, ეს იყო ერთი საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი და სავარაუდოდ ალბათ გარკვეული სიგნალების მიღება სხვადასხვა დედაქალაქებიდან და ასევე ბრიუსელიდან. და ამასთან ერთად იყო ერთ მნიშვნელოვანი ფაქტორი ის, რომ მოლდოვამ საბოლოოდ მიიღო გადაწყვეტილება ევროკავშირში გადაგდების შესახებ განაცხადის შეტანის თაობაზე. და ბუნებრივია, ალბათ ეს იყო ყველაფერი ეს საერთო ჯამში, ყველაფერ მამაც საერთო ჯამში გამოიწვია ის, რომ საქართველოს ხელისუფლებას მოუწია სადღაც 24 საათში შეეცვალა თავის გადაწყვეტილება და ნაცვლად 2024 წელს ლოდინისა, რაც მე არ ვიცი რატო ხდებოდა ეს, ნუ ერთადერთი მიზეზი ალბათ არჩევნებია. ამის ნაცვლად განაცხადი გაიგეთებინა დღეს. ეს არის აბსოლუტურად სწორი ნაბიჯი, სწორი მიმართულებით ნაბიჯი, რაც მოუწონოთ ხელისუფლებას, მაგრამ ასევე ხელისუფლებას უნდა მოუწოდოთ ის, რომ რაღაცა ასე ვთქვათ, ეს ზედაპირული რეფორმები და რაღაცების ასე ვთქვათ,
არასწორად აკეთება, რომ უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ ჩვენ ეს უფრო მეტად უფრო სერიოზულად ვიყურებდნენ, ვიდრე ვიყურებდნენ აქამდე, იმიტომ რომ ევროკავშირის წევრობაზე ბავშვებს პრეტენზია და ბევრად უფრო მეტი მიუთხოება, ვიდრე ბავშვებს ისეთ ქვეყნებს, რომელთაც ასეთი ამბიცია არ გააჩნია. აუცილებლად კითხავთ საჭირო რეფორმებსა და ვალდებულებებზე, თუმცა მანამდე გვაინტერესებს და ძირითადად სწორედ მეორე დღეა კითხვები ისმის იმის შესახებ, ძალიან აქტიურად თუ პროცედურულად როგორ ხდება დაჩქარებული წესით, ასე ვთქვათ, განაცხადის განხილვა და რა ეტაპები მოყვება მას შესაბამისად, თქვენგან სწორედ ამ კითხვაზე პასუხი გვაინტერესებს. ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს, ვიდრე შეიძლება რომ ვითქვათ, იმიტომ რომ დაჩქარებული პროცედურა არასოდეს ევროკავშირის არც ერთი გაფართოების მიმართ, რაც კი არსებულა 1973 წლამდე, არ გამოუყენებია. ეს არის პირველი პრეცედენტული, რომელსაც ევროკავშირი გეგმავს გამოიყენოს უკრაინასთან მიმართებაში. სავარაუდოდ ეს ნიშნავს იმას, რომ განაცხადის გაკეთებიდან შემდეგი ნაბიჯი რაც არის, ეს არის ევროკომისიის შეფასება და რეკომენდაცია წევრ ქვეყნებს მისცეს თუ არ მისცენ ხარი დაუჭირონ თუ არ დაუჭირონ უკრაინისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ალბათ ამ ნაბიჯს ასე ვთქვათ გამოტოვებენ და ისინი პირდაპირ მიიღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას უკრაინისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე. თუ ესე წავიდა ყველაფერი, ამ შემთხვევაში უკრაინა ჩვენზე წინ წავა, მე ნაკლებად ვარაუდობ, რომ იგივე რამ მოხდეს საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ უკრაინის შემთხვევა აბსოლუტურად განსხვავდება საქართველოსა და მოლდოვის შემთხვევებისგან, იმიტომ რომ ელემენტარულად ევროკომისია აქვს შესაძლებლობა ჩამოვიდეს თბილისში, გამოგზავნოს მისიები და შეაფასოს ქვეყნის მდგომარეობა, სანამ გაუწევს რეკომენდაციას წევრ ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე საქართველოსთვის, იგივე ეხება მოლდოვასაც. ასე რომ, ასე ვთქვათ, რაღაცა ეს ფუჯი მოლოდინი ჩემი აზრით, რომ ეს იქნება აუცილებლად დაჩქარებული პროცედურა და ჩვენ მომენტალურად მალევე ვთქვათ მიმოქცევენ კანდიდატის სტატუსს, ეს მოლოდინი არ უნდა გამოჩნდეს. თუ ეს მოხდა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ თუ ეს ასე არ იქნა, მე იმ დაცრულებამ უნდა. ბატონო, საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით რა კრიტერიუმები არსებობს, ერთად რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობენ და ვინ იღებს საბოლოო ჯამში აი ამ გადაწყვეტილებას, ესეც საინტერესოა. პირველი უნიშნულოვანესი არის აქარის დემოკრატიის ნაწილი, მოიხსენება ევროკავშირის წევრობას სჭირდება ეგრეთ წოდებული კოპენჰაგენის კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რაც მოიცავს როგორც პოლიტიკურ კრიტერიუმებს, მაგალითად ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, მართსაჯულება, კანონის უზენაესობა, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ასევე ეკონომიკურ კრიტერიუმებს, ეს არის ის, რომ საბაზრო ეკონომიკა არსებობდეს ქვეყანაში, ასევე იმ კრიტერიუმს, რომ შეძლოს ქვეყანამ, ასე ვთქვათ, კონკურენციაში იყოს ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან, საერთო ერთიან ბაზარზე, და ბუნებრივია ეს კრიტერიუმი, ეს არის ის, რომ ქვეყანა იყოს ევროპა. პირველი ნაწილი არის ამ შემთხვევაში კანდიდატისთვის პირველ ეტაპზე აუცილებლად დასაკმაყოფილებელი, ეს არის დემოკრატიის მიმართულება, ანუ კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებების დაცვა, სასამართლო რეფორმა და ასე შემდეგ. ასე რომ პირველი რაც უპირველეს ყოვლისა ჩვენ თუ კი ეს წავა სტანდარტული პროცედურით ამ დათქმით თუ ისაუბრებთ, თუ კი ეს ამგზით წავა, ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უგზავნოს პირველ რიგში დემოკრატიის მიმართულებით ძალიან სერიოზული და ძალიან სისტემატური რეფორმა. და ასევე საინტერესოა თქვენც აღნიშნეთ ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა, სასამართლოსთან მიმართებით, ასე ვთქვათ, მთელი რიგი რეფორმები, აღნიშნული პუნქტები ასევე ჩაწერილი იყო შარლ მიშელის დოკუმენტშიც. თქვენი შეფასებით, სწორედ ამ დოკუმენტთან მიბრუნება და ასე ვთქვათ, კლავ აღიარება, სამუშაო პროცესების დაწყება, რამდენად მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იქნება სწორედ ამ განაცხადის პარალელურად? პრემიერ-მინისტრის აპირებას მაგალითად მე ალბათ ვურჩევდი მას და კარგი იქნებოდა, რომ ამ განაცხადის გამოწერასთან ერთად, რომელიც როგორც უკვე ვთქვია, იყო აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება, მას გამოეცხადებინა იმის შესახებ, რომ ქართული ოცნება უბრუნდება ისევ და ისევ შარლ მიშელის დოკუმენტს. შარლ მიშელის დოკუმენტი არსად არ გამქრალა, ანუ ისე არ არის, რომ ბუნებაში აღარ არსებობს და დაივიწყეს ევროკავშირის მხარემ და დაივიწყა საქართველოში მაგალითად იგივე სამოქალაქო საზოგადოება, მედიამ თუ ოპოზიციამ, ხო? ის არსებობს. ჩვენ, ანუ სამოქალაქო საზოგადოებამ ცოტა ხნის წინ დაახლოებით რაღაც ერთი თვის წინ შევაფასეთ მისი შესრულების ხარისხი. მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით შესრულებული არის სადღაც 10%, როგორც ეს ჩვენი პარტნიორებისგან ვიცი და ჩვენო პარტნიორები ჩართულია ყველაფერში. ახლა გამომდინარე, ეს 90% არის შესასრულებელი. საქართველოსთვის ამ გზაზე, რომელიც დღეს დავიწყეთ, სადაც
შეუდექით ასე ვთქვათ ამ აღმართს, მუდამ იქნება დამოკლეს მახვილივი ჩამოკიდებული შარუნიშერის დოკუმენტი, სანამ ის არ შესრულდება. ასე რომ ამას ვერ გავექცევით და რაც უფრო ადრე გავაცნობიერებთ ამას, რომ ამას ვერ გავექცევით, უფრო კარგი იქნება ჩვენთვის და ამ საქმისთვის, რაც დღეს დავიწყეთ. დიახ, და ბოლო კითხვით განმავლობთ, ბატონო ივანე, თქვენთან დღეს ევროპარლამენტარმა მიხაილ გალერმა, მაკა ბოჭორიშვილს, რომელიც პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეა, ფეისბუქის პოსტის ქვეშ კომენტარი დაუტოვა და მიმართა ზოგადად აი ერთი ფრაზა, რომელიც ყველაზე ვთქვათ მოხვდებოდა იმ წამსვე, კარგი, მაშინ მოიქეცით ევროპულად. რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ევროპულად მოქცევა და ამით რა უთხრა მართო პარტიას? მე ვფიქრობ, რომ ამითი ეს იყო მნიშვნელობა იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა გაატაროს ევროპული რეფორმები და ის რაზეც წეგამოლაპარაკობდი, რომ გაუმჯობესდეს და დასაჯდომარებულად მდგომარეობა, კანონმდებლობა და პრაქტიკა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რა ვიცი, არ იყოს თავდასხმა მედიაზე, სასამართლოში დაინიშნოს ისეთი მოსამართლეები, რომლებიც არა რომელიმე ხელისუფლებას ემსახურება, არამედ ემსახურება სიმართლეს და ხალხს. და ასე შემდეგ ელიტარული კორუფციის ძინავამდე მიიღონ კრედიტი ნაბიჯები. ეს არის, მე მგონი, ის რასაც გალერი, ევროპარლამენტარი გალერი ისმუდა იმ მოკლე ასე ვთქვათ კომენტარში, რომელიც მან დაუტოვა ჩვენს კომიტეტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს. მადლობა ბატონო ივანე გადაცემაში მონაწილეობისთვის და თემის მიმოხილვისთვის, საქართველოს განაცხადი ევროკავშირის წევრობისთვის. ვესაუბრებოდით ივანე ჩხიკვაძეს, ის ექსპერტია ევროინტეგრაციისა და ასოცირების საკითხებში. ჩვენ დღეს აი ამ ჰეშტეგებით გემშვიდობებით და ერთმანეთს მომავალ კვირას ხუთშაბათ ზუსტად 19:00-ზე შევხვდებით. მანამდე კი გისურვებთ მშვიდობას, ნახვამდის. კარგი ძანდება.